საკამებებით თქვენ უყურებთ პრაქტიკული სროლის არხს და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ Armalite-ის M15-ზე, რომელსაც შევადარებთ Aero Precision-ის AC15-ს. საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და პოპულარული ეს ორი ფირმა მათი ბიუჯეტური მოდელები, შესაბამისად, ხშირად სოციალურ ქსელებში დავისაგანი ხდება თუ რომელი მოდელია უფრო უკეთესი. გარდა ამისა, ჩვენი გამოცდილება უშუალოდ ამ ორი არაღზე არის დაახლოებით 3 წელი, რაც ეს მოდელები ჩვენს ფლობელობაშია. ასევე ისე დაგვიგროვდა პრაქტიკული გამოცდილება, რომელზეც მოგიყვებით ზუსტად. ამ ვიდეოს მიზანია ობიექტურად განვიხილოთ პირول რიქში ამიარაღის ძირითადი ნაწილები შევადაროთ ისინი ერთმანეთს, შემდეგ უკვე მაკომპლექტებლები და გარდა ამისა ორიოდე სიტყვა თქვა თქვენ ზიზუსტეზეც. პირველი უნდა ითქვას ფასი. ორივე არის ბიუჯეტური სეგმენტი. ამერიკაში ხერხის დაახლოებით 700-800 დოლარის ფარგლებში, საქართველოში 3 წილის ზიმათი შეძენა ჯერ კიდევ 3000 ლარამდე შეიძლებაოდა, დღეს კი 4000 ლარამდეა გაძვირებული. ახლა რაც შეიძლება უშუალოდ ძირითად ნაწილებს და რას მოვიაზრებთ AR15 შემთხვევაში და რას უნდა მივაქციოთ გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ იარაღის შეძენის დროს. პირველ რიგში ეს არის ხარისხენის საკეტი ჯგუფი და მეორე რა ლუა მოყვება მას კომპლექტაციაში. ასევე ორი სიტყვა უნდა თქვა, ეგრეთ წოდებულ ეგრეთ წოდებულ მილსპეკ სპეციფიკაციაზე, რაც გულისხმობს, რომ ეს კონკრეტული მოდელი, ანუ რა თქმა უნდა AR15 არის, M4-ის სამოქალოქო ვარიანტი, თუმცა ისინი მზადდება ეგრეთ წოდებული მილსპეკ სპეციფიკაციითაც, რაც მოითხოვს კონკრეტული არახში, კონკრეტული მასალების გამოყენებას, კონკრეტულ სიზუსტეს, კონკრეტულ გამოცდას და შესაბამისად მილსპეკ სპეციფიკაცია ითולה ფაქტიურად მინიმუმ სტანდარტად რასაც უნდა აკვაკვილებდეს კარგი ER15. დღეს უკვე მას შემდეგ დიდი დრო გავიდა რაც M16-ის პლატფორმა ზოგადად შეიძლება არაღება შეა და დღეს არსებობს იმაზე უკეთესი ნაწილები ვიდრე MinSpec სპეციფიკაციისა. თუმცა უკვე ამ შემთხვევაში ბიუჯეტი გადის ა ადის ასე ვთქვათ მაღლა და ჩვენ უკვე ფილდებით ამ ბიუჯეტურ სეგმენტს რომელზეც დღეს არის მაქსიმალური მოთხოვნა. შესაბამისად მნიშვნელოვანია ავარჩიოთ ისეთი მოდელი რომელიც ბიუჯეტურ შეფუთვაში გვაძლევს მაქსიმალურ შეთავაზებას. პირველly დაიწყებთ ლულით და ვიტყვით ამოდელში, თუ რა აქვს მათ საერთო. ეს არის ორივე შემთხვევაში, როგორც AeroPress-ის ჟენის, ასევე ArmLite-ის 16 ინჩიანი ლულა, რომლის პროფილებიც არის ეგრეთ წოდებული სამთავრობო პროფილი M4-ის ჭრილებით, ანუ ეგრეთ წოდებული government profile. газы система 2ვე მოდელში არის ეგრეთ წოდებული караბინის სიგძის, თუმცა აიროპრესიჟენი ამ ბიუჯეტურ სეგმენტში უშვებს AC15M მოდელსაც, რომლის ოპერატესობაც არის ის, რომ მისი газы система არის საშუალო სიგძის. მოკლედ разგვაძლევშეს, ეს არის უფრო ნაკლებიცвета იარაღის ნაწილების და ასევე ნაკლები უკუცემა. შესაბამისად гаზрдილი საიმედოობა. 2ვე გამკუთვნილი არის 556 45 სავაზნეზე, ანუ ეგრეთ წოდებული NATO სტანდარტის სავაზნეზე. და ორივე ხრახნის ბრუნი არის 1 ბრუნი 7 ინჩზე. ასეთი ბრუნის ხრახნის ბრუნის დროს ჩვენ ფაქტიურად გზახსნილი გვაქვს მძიმე და ზუსტი ვაზნების გამოყენებაზე. ეხარაც შეხება სხვაობას და რაც ხდება ზუსტად დავისაგანი ძირითად შემთხვევაში ამ ორ მოდელზე მაშინ როცა არ ვაქცევთ ასევე ნიშნულოვან სხვა დეტალებს ყურადღებას. Armalite-ის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს хромиრებული лула და хромиრება არის საკმაოდ დიდი ხნის ტექნოლოგია რაც გულისხმობს რომ лулис полоadze шгинит датанили არის хроми. Хроми არის ისეთი материалი რომელიც лула сицავს корозиисган, ასევე мис ресурс здис და განსაკუთრებით მეデგი არის მაღალ ტემპერატურებზე, რაც მნიშვნელოვანი იყო თავის დროზე სამხედრო იარაღისთვის და შესაბამისად სამხედრო იარაღების უმეტესობა არის ქრომირებული. Ну, რა თქმა უნდა, იტყვით, რომ ეს უკვე დიდი პლუსია. თუმცა, აქ იმალება ერთი დეტალი. არის ქრომირება და ქრომირებაც. რადგან ქრომირება მოიცავს ისეთ რთულ პროცესს, როგორიც არის მე ერთი მეტალის ზედაპირზე მეორე მეტალის კარგად დატანას, შესაბამისად, ნიშნულვარი რამდენად ზუსტად შესრულდება ეს პროცესი. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ ვაპარაკოთ ბიუჯეტური არაღზე, ამ შემთხვევაში არ გვაქვს გარანტია, რომ ეს პროცესი არის ძალიან ხარისხიანად გაკეთებული. რა ხდება Aeroprecision-ის შემთხვევაში? Aeroprecision-ის ლულა დამზადებული არის 41-50 მარკის ფოლადისგან წესით წერენ, რომ Armalite-ის ლულას დამზადებულია ამფოლადისგან, თუმცა მის ოფიციალურ საიტზე სპეციფიკაციებს ვნახავთ, ეს არც ამदितებელი არაა. მაშინ როცა Aero Precision-ის ლულებზე პირდაპირ გვაქვს წარწერა, რომ ეს არის 41-50 ფოლადი. ეხლა რამნიშნულობა აქვს და რას გააზრებს ეს ციფრები? ზოგადად, გავცვლებულ ძირითადად სტანდარტულ კომპლექტაციაში გვხვდება ორი ფოლადის ლულები. ეს არის 41-40 და 41-50. ам 2-დან 41.50 ითולה მილსპეკ სპეციფიკაციად და ის არის უფრო მაღალი ფოლადის მარკა. შესაბამისად, თუ ჩვენს ბიუჯეტური არას მოყვება 41.50 ფოლადის ლულა, მაშინ რა თქმა უნდა, ეს არის დიდი პლუსი. რითი დადასტურებაც ჩვენ არმალაიტის M15-ის შემთხვევაში უშუალოდ არ გვაქვს. ეხლა რაც შეიძლება დაფარვას და რა რადიკალური სხვაობა გვაქვს ამ შემთხვევაში. აიროპრესიჟენი იყენებს ესეთ მეთოდს, რომელიც ცნობილი არის ა ტენიფერის, იგივე მელონიტის, იგივე ლულის ნიტრირების, nitradirების სახელით. გარდა ამისა, შეიძლება შეგხვდეს შემოკლებით QPQ, რაც გულისხმობს quench polish quench. ეს არის სპეციალური დამუშავება فولადის ზედაპირის рис შემდეგაც is izens. უფრო მის ზედაპირი, ანუ აქ უნდა გაусვათ ხაზი იმას, რომ карда лулис шида нацилиса ანუ ხрахნებისა ასევე მისი гаრეზე დაピриц მუშავდება ამ პროცესით შესაბამისად ამ პროცესის შემდეგ თვითონ ფოლადი იძენს მეტ მდგრადობას კოროზიის მიმართ და ასევე მეტ მდგრადობას თვითონ ცვეთადობაზე ერთადერთი პლუსი რაც აკოფიციალურად ა ქრომირებას არის ის რომ ქრომილება შეუძლია უფრო მაღალი ტემპერატურების გაძლება რაც მნიშვნელოვანია ავტომატურის როლის დროს, ну, რა თქმა უნდა, სმოკალოქომს როლეს, ეს დღის წესრიგში არ უდგას. ძალიან ბევრ ისთვის, ასევე ლულებთან მიმართებაში, მნიშვნელოვანი საკითხია ხოლმე რესურსი და ხშირად ეკითხულობენ, რამდენი აქვს იარაღს რესურსი. ლულის შემთხვევაში ეს რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული. პირველ რიგში თუ რა ტემპებით ვისვრით, ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა დატვირთვა მოდის ასე თქო ლუაზე და მეორე, ასევე რა ტიპის ამუნიციას ვიყენებთ. თუმცა უ ხეში მონახაზე შეგვიძლია ავიღოთ და ჩავთვალოთ, რომ დაახლობთ ხუთი სტანდარტული სროლის შემთხვევაში 5 600 ვაზნის შემდეგ სიუზთე დაიწყებს გაუوارესებას და დაახლობთ 15000-მდე ითולה ვაზნების ის რესურსი, რით შემდეგაც لوაკა შესაძვლელი ხდება. ამ შემთხვევაში Eugene Stoner-ის მადლით ეს იераغي ძალიან მარტივად ეცლება მას ლუა, შესაბამისად შეგვიძლია ჩვენ გამოვიწეროთ წაულებრად კანონიერად ხდება, მისი შეძენა, შევცვალოთ და ფაქტიურად გავაცოცხლოთ ჩვენი იარაღი. გადავიდეთ ახლა ისეთ ნიშნულოვან დეტალზე, როგორც არის საკეტის ჯგუფი და მისი შეჩევი ძрос, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაც ასევე ძალიან ნიშნულოვანია. პირველი ეს არის თუ რა მასალისგან არის ის დამზადებული, მეორე დავლილი აქვს თუ არა მას ეგრეთ წოდებული MPI uh, HP ტესტირება, რაც გულისხმობს მაგალწნევაზე შემოწმებას და მაგნიტური ნაწილაკებით შემოწმებას და შემდეგ უკვე შემომოწოთ რამდენად კარგად არის აირების მიმღები მილისაკეტის корпуსზე დამაგრებული. ანუ ეგრეთ წოდებული დაბეჭdtoა რამდენად ხარისხენად არის გაკეთებული. დავიწყოთ ახლა საათითაოთ და რაც შეეხება პირველი მასალებს. моушველიот милспек სპეციფიკაცია რომელიც გვქთოვს რომ ჩვენისაკეტის ჯგუფის корпуსი უნდა იყოს დამზადებული 8620 მარკის ფოლადისგან ხოლო თვითონ сакетის თავი უნდა იყოს დამზადებული სპეციალური უფრო ძლიერი ფოლადისგან რომელიც არის ცნობილი სახელით карпентер 158 რა თქმა უნდა დღეს უკვე გამოდის უფრო უკეთესი ხარისხის 볼ტებიც, საკეტებიც, რომელთა ფოლადები არის S7 93 10 და ასე შემდეგ. თუმცა არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ჩვენ ბიუჯეტურ შემთხვევაში არ გვექნება ისეთი ფუფუნება, რომ რაც სპეცფოლადი შეგყვდეს. aeropresyjenej saketis chgufis shemtkhovashi, chwen gvaqs sore 9620 da karpente 158, -e rats igiveya aseve armalaitis saketis chgufis shemtkhovashi. -e. Tomsa akaris ganskhovoba da es ganskhovoba aris testirebashi. Me vaxsene HPMPI testireba da razguliskhmobs -spec -e es aseve milspec spetsifikatsiyit motkhovna autsiloblat, rom saketis chgups da aseve lulasutardeba es testireba. კონდეს შემდეგი ტესტი გავვლილი. მაგალი წნევით ტესტირება ნიშნავს იმას, რომ ისフレენ სპეციალურ ვაზნას, რომელიც გამოყობს დაახლოებით 70000 psi-ს და შესაბამისად ამის შემდეგ ამ გასროლის შემდეგ, ანუ ეს არის ნორმალური წნევა, ეს არის მაქსიმალური წნევა, ამის შემდეგ ხდება მაგნიტური ნაწილაკებით შემოწმება თვითონ ამ ნაწილების, რომელთაც ნუ ვაზნის შემოქმედება მოხდა, რათა თუ მასში რაიმე დეფექტი ან მიკრობზარი აღმოჩნდა, ეს გამოავლინოს. შესაბამისად, ჩვენ როცა ვიღებთ აეგრეცოდებულ uh, e MPI ტესტირებულ საკეტის ჯგუფს გარანტია გვაქვს იმის რომ ის არის გამოცდილი და ხარისხიანი თავიდანვე და გარდა ამისა თვითონ მასალების კუთხით აკმაყოფილებს MIL-SPEC სპეციფიკაციას Armalite-ის aeropresision-ის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პერიოდში გამოშვებულ საкетаებზე სხვადასხვა დამღები გვაქვს, შეიძლება ეწეროს MPI, შეიძლება ეწეროს MP, რაც ნიშნავს, რომ არის mil spec-ი. MPI-კი ეს არის magnetic particle inspection. სათითაო თ ყველა საкетаის ჯგუფი გადის ამ ტესტირებას, შესაბამისად გარანტია გვაქვს, რომ ჩვენ მივიღებთ ხარისხიან საκεტს. რა ხდება ახლა Armalite-ის შემთხვევაში? აქ ჩვენ არ გვაქვს MPI ტესტირება და როგორც თვითონ ამბობენ, ხდება ეგრეთ წოდებული ბეჩ ტესტირება, რაც გულისხმობს, რომ კონკრეტულად რაღაცა საკეტების რაოდენობას იღებენ, იქიდან იღებენ ერთ კონკრეტულ საკეტს და მას ატარებენ ამ MPI HP ტესტირებას. შესაბამისად, აქ ხარისხის კონტროლთან ცირადი კითხვები და პრობლემები იბადება, რაზეც სხვათა შორის ერთმა პრაქტიკულმა მაგალითმა ჩვენ თვალნათლი დაგვანახა ეს მომენტი. რამდენიმე არმალაიტი არის, ასე ვთქვათ, ჩვენს ფლობელობაში და წლების განმავლობაში ერთ-ერთს უნდა ითქვას, რომ მხოლოდ ერთს და არა დანასჩენს, დაიმართა ასეთი რაღაც. რამდენიმე ათასი გასროლის შემდეგ, საკეტის თავის ვარსკლავის ქვე და ფოლადი იმდენად გაცვდა, რომ გასროლის შემდეგ შემაყოვნებელზე ბოლოაზნაზე წესით უნდა დადგეს საკეთე შემაყონებელზე ხანდგebo და ხანარა შესაბამისად ეს მიგვითიტებს იმაზე რომ ამ ფოლადის წრთობაში იყო რაღაც პრობლემა ან თვითონ მასალაში ამიტომაც ასეთი ეს არის ერთ-ერთი მომენტი რაც შეიძლება გადამწყვეტი გახდეს ამ ორი მოდელის შერჩევის დროს ეხლა რაც შეეხება დაბეჭდვას და მის ნიშნულობას საკეთეს ჯგუფში როგორც ხედავთ, ამ ორი მოდელის საკეტის ჯგუფის შემთხვევაში, ეს დაბეჭdtoa armalite-ის საკეტზე შესრულებული არის უფრო უხეშად და შესაბამისად უფრო ხარિસ્ხიანად ერთი შეხედვით. აქ არის ერთი მომენტი, თუ ჩვენი საკეტის ჯგუფიაკმო ყოფილებს mil-spec სპეციფიკაციას, ეს გულისხმობს რომ მის ხрахნებში ა დატანილი არის სპეციალურად მაღალ ტემპერატურა გამძლე ლოკტაიტი და გარდა ამისა ეს კონკრეტული ჭანჭიკები დაჭერილია კონკრეტულ დინამომეტრული, ასე ვთქვათ, კანჭით კონკრეტულ სიმძლავრეზე, რაც გამორიცხავს მის მის მოშებას. შესაბამისად აქ უფრო იმას უნდა მივაქციოთ ყურადღება რომ ეს საკეტი ტესტირება გავლილია ვიდრე იმას თუ რამდენად გрма ნაწევი აქვს მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ეს გрма ნაწევი ჩვენი გარანტიაა იმის რომ საკეტის ეს ნაკლი კონკრეტულად არ მოიშვებს რა თქმა უნდა arts armalite-ის arts aeropress-ის arts ერთი საკეტი ჩვენი პრაქტიკული გამოცდილებაში არასდროს არ მოშვებულა მაშინ როცა ა ჩემი თვალით მინახავს 70 დოლარიანი საკეტი, რომელიც დაახლოებით 3000 ვაზნის შემდეგ ეზედაナი ნაწილი მოიрყავ და იარაღი მწყობრიდან გამოვიდა. საინტერესოა ვითოვდეთ კიდევ ერთი დეტალი, რაც ეხება უშუალოდ ჩვენი საკეტის ჯგუფის დაფარვას და ყველაზე გავრცელებული ამავდროულს ყველაზე იაფი მეთოდი არის ეგრეთ წოდებული ფოსფატირება, რაც ასევე რაც რასაც ქტყობს კიდევაც minspec სტანდარტი. ფოსფატირება არის საკმაოდ ესეთი კარგი დაფარვა კოროზიის საწინააღმდეგოდ, შედარებით თუდადი წმინდება ის სხვა დანიშნეული დაფარვებისგან განსხვავებით და ბიუჯეტურ იარაღებში ხშირია, როგორც ხშირია სწორედ ფოსფატირებული დაფარვით сакети шкуфеби армалайти შემთხვევაში გვხვდება მხოლოდ ასეთი დაფარوام ბიუჯეტურ მოდელებზე ხოლო აიროпреსე ჟენის შემთხვევაში შეიძლება შეგხვდეს როგორც ნიტრირებული сакети шкуფი ასევე ა პოსტпаტირებული საკეტის ჯგუფები. რაც შეეხება ნიტრირების ამ პროცესზე მე უკვე ვისაუბრულობთ ამ მიმართებაში, მას მარტივად განასხვავებთ, ეს არის შედარებით პრიალა და фарვა, ის უფრო ადვილად იწმინდება და ასე თქვა პლუსი არის სწორედ მისი ეს. გარდა ამისა, თვითონ როდესაც ვარჩევდი aeropression-ის საიტზე თურა ფოლადებისგან იწყო ამ მისის საკეტის ჯგუფები, აღმოჩნდა რომ ნიტრირებულ საკეტის ჯგუფის შემთხვევაში მისი საკეტის თავი არის 93 10 ფოლად, რომელიც უფრო გავრცელებული ფოლადია, შედარებით თანამედროვე ფოლადია და როგორც წერენ, თუ შესაბამისი სპეციფიკაციებით არის ის დამუშავებული, ის არის უპირატესი ვიდრე კარპენტერ 158. ეს არ ეხება საკეტის ჯგუფებს და აქ ფაქტიურად ნებისმიერ მწيدელისთვის განაცვლოთი ნიშნობა უნდა კონდეს იმას, რომ ჩვენ საკეტის ჯგუფს კონდეს გავლილი MPI ტესტირება. რადგანაც თუ ჩვენ მოვიაზრებთ ჩვენ იარაღს, როგორც ა შორეულ ინვესტიციას და გვინდა რომ დითხანს გვეყოს ამ შემთხვევაში z მე თავისკივიロ თავიდან ავიცილოთ საჭიროა სწორედ ტესტირება გავليლი საკეტის ჯგუფი ახლა შევეხოთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხს რომელიც უბრალოდ იმ ლულების შერჩევიდან გამომდინარე არის სიზუსტე ჩვენ ჩავატარეთ ესეთი მცირე დი ტესტი რა დროსაც შევეცადეთ 50 მეტრის მანძილზე ჩვენი გაწყობილი ა იმპლუმენტითა და აიროპრესეჟენის ES15-ით შეგედარებინა თუ რა სიზუსტეს მოგცემდა ხუთვაზნიან ჯგუფებში. ვაზნები გამოვიყენეთ. ფედერალის M855, რომელიც იდეაში თულება ერთ-ერთ ყველაზე არაზუსტ ვაზნად ამ კალიбрში, შესაბამისად ის შედეგები, რომელიც ჩვენ მივიღეთ, აა არის ასე ვთქვათ ბოლო საფეხური და მე ასევე გაჩვენებთ მიახლოებადი ოპტიკით ნასურ ჯგუფებს, რომელიც ფაქტიურად ზომაში ნახევარია. რაც ეხება ახლა ჩვენ იარაგებს, უნდა ითქვას რომ როგორც არმალაიტი, ასევე აიროპრესიჟენი, მქონდა ეგრეთ წოდებული დაკიდებული ლულით, ანუ დაკიდებული ჰენდგარდით, რაც ოდნა უფრო აუმჯობესებს სიზუსტეს. გარდა ამისა, უნდა ითქვას რომ ორივე იარაღი, ორივე იარაღის ლულა არის დაახლოებით 3 წлис და 1000-ობით ვაზნაა, ისინი საკმაოდ ახლოს არიან გარბენიტ ერთმანეთთან, ესეც უნდა გავითვალისწინოთ რა თქმა უნდა. ა სამიდან მოწqbილობებს რაც შეეხება, ორივე შემთხვევაში ვიყენებდით კოლიმატორს, Airopress Precision-ზე გვეყენა Zigzaur Romeo 5, ხოლო Armalite-ზე გვეყენა Aimpoint-ის Comp M3. რაც შეეხება ხა საყრდენს, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია Justis Roll-ისთვის, ჩვენ მივუდექით ძალიან უბრალოდ და პრაქტიკულად, გამოვიყენეთ ჩვენი სროლის ჩანთა. და შესაბამისად თქვენი შედეგები ვისროლეთ random-ი მე 5 ვაზნიანი ჯგუფები ვისროლეთ ორ მამსროლელმა და მიიღეთ შემდეგი შედეგები. არმალაიტის შემთხვევაში საუკეთესო ჯგუფები, რაც იმ დროს ამოვარჩიეთ, იყო 6 სმ და 6.2 სმ. ხოლო აიროპრესიჟენიდან ნასროლი საუკეთესო ჯგუფები, ეს იყო 5 სმიანი. და დაახლოებით 5.5 სანტიმეტრიანი ჯგუფები. ჩვენ ამავე დროს ვისროლეთ AiroPress-ის ჟენის AC15M, რომელშიც გვყឯნა სამჯერადი მიახლოვების ოპტიკა, რამაც რა თქმა უნდა ჯგუფის დაპატარავებაში خیلی შეგვიწყო და 3 სანტიმეტრიანი ჯგუფი მივიღეთ. ეს იმის თვალსაჩინოებვისთვის, რომ კოლიმატორით ნასროლი ჯგუფი და მიახოვებული ოპტიკით ნასროლი ჯგუფი რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. თუმცა ტენდენცია თვითონ ის რომ Aeropress-chenisula aris upro zusti vidre armalaitisa es davinakhet, magram meore kitkva ramdenat didi iqo ekskhvaoba. 1 santimetri da santimetnakhivari artse didia da sheidzleba itkvas rom matshoris didi sxvaoba sizusteshi ar aris. Ratkoma unda me vaxsene M855-ebe, dghes sakartvelos bazarshi bazarze აიყიდება ორი ძალიან ზუსტი და კარგი ვაზნა, ეს არის Sakos 79 ग्रेინიანი Reishedi, რომელიც სასწაულ ზუსტეს აჩვენებს და ასევე Black Hills-ის 77 ग्रेინიანი ვაზნა, რომელიც კიდევ უფრო კარგი ვაზნა დიდლება, თუმცა ორივე შემთხვევაში ერთის ფასი არის 3 ლარი, მეორე ეს ცალი ვაზნის ფასი არის 4.5 და შესაბამისად მიხვდებით თუ მათით ტესტირება რატომ არ ჩავატარეთ. გადავიდეთ მეორე ხარისხოვან დეტალებზე და დავიწყოთ პრინციპში სასხლეტი. ერთი და მეორე მოდელიც მოდელს მოყვება ჩოულებრივი Mil-Spec სტანდარტის სასხლეტი, რომელიც შედარებით უხეშია, თუმცა საკმაოდ საიმედოა. თუ ჩვენ გვინდა ჩვენი იარაღი უფრო ზუსტი გავხადოთ და მომავალში ვაპირებთ შევიძინოთ თავისუფლად დაკიდებული ა ჰენდგარდი და ასე ვთქვათ, مانძილი გავზარდოთ, სიზუსტეს მოუმატოთ, რა თქმა უნდა, სასხლეტი შეცვლაც, ანუ მცირედი განახლებაც მაინც ჩვენ დღის წესრიგში დადგება. რაც შეეხება კონდახს, ორივე შემთხვევაში ჩვენ ფ્ლოუბელობაში უკვე გაწყობილი არაღები გვაქვს, რომელთაც მარკ პुलिस კონდახები უკეთია, თუმცა სტანდარტული კონფიგურაციაში შეზენის დროს მას მოყვება სტანდარტული უბრალო კონდახი, ნუ მინიმალიסטי ფ્ლოუბელისტვის არ წარმოადგენს ეს, რა თქმა უნდა, შეცვლას აუცილებლობას. კიდევ ერთი интересно моменты а аэропрессиჟენის შემთხვევაში მისი კონდახის ასე ვთქვათ მილის დამჭერი არის დაბეჭდილი რაც გამორიცხავს სროლის დროს გამოყენების დროს მის მოშებას ხოლო армалайტის ძველი მოდელების ეს დამჭერი არ არის დაბეჭდილი შესაბამისად კონდა ზუსტად შემთხვევა ert1 ჩვენ армалайტზე ხმარების შემდეგ დაახლოებით 1000 ვაზნა იყოს როლი რაც დაიშვა მან რა თქმა უნდა, მე რელოქტაიტით გადაუჭირეთ და ეს პრობლემა აღარ განმეორებულა, თუმცა თავიდანვე როცა ნაზრוניა ამ თემაზე, რა თქმა უნდა, ესეც სასიამოვნო მომენტი. ასევე აღმოჩნდა რომ ახალი მოდელის არმალაიტებზე, რომლებიც წელს გამოჩდა მაღაზიებში, უკვე ეს დაбеჭტვა მასეთ შესრულებელია. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, რაც Aeropress-ის lower-ს აქვს, ეს აქვს მას აქვს სპეციალური დამჭერი, რაც უზრუნველყოფს lower-ისა და აფერის ერთმანეთში ჩასმის დროს აი ეს წოდებული ლუფტის გამორიცხვას ანუ ჩვენ შეგვიძლია ამის დარეგულირება და ძალიან ბევრი მეპატრონეს ნერვოსულშლის ხოლმე ეს ხმაური და გონია რომ ისიარაღი რაღაც უორნაწილად გაიხსნება შესაბამისად ეს აიროპრესიჟენის ლოვერში არის ასევე გადაწყვეტილი რაც შეხება Armalite-ის შემთხვევაში, ეს სპეციალური დამჭერ იმას არ აქვს, თუმცა შეგვიძლია გამოვიწეროთ 5 დოლარიანი ციხელი რეზინი, რომლის ჩადგმის შემდეგ ეს პრობლემა ასევე მოგვარდება. ორიოდეს სიტყვა უნდა ითქვას გასბლოკებებზეც, რადგან აქაც რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტია. სტანდარტული კონფიგურაციაში თუ ჩვენ ვყიდულობთ AeroPress-ის AC15-ს ან AC15M-ს, ჩვენ შეგხვდება ეგრეთ წოდებული A2 ტიპის ფიქსირებული სამიზნე, ну რაც, რა თქმა უნდა, მას ზედმეტი კომენტარი არ ჭირდება, თუმცა ისევ და ისევ თუ დაგვჭirdება misi შეცვლა, თავისუფლად დაკიდებული handguard-ით, როგორცაც სხვა შორის თვითონ на аэропреси дენიус უშვებს, ეს არის аэропреси ჟენის ატლას ერი, ასევე მას აქვს მეორე მოდელი მოდელი ატლას S, რომელიც უფროთ ხელプロфиლიანია, მაშინ დაგჭირდება გაზბოკის გამოცვლა და ესეთი დაბალプロфиლიანი გაზბოკის დაყენება. რაც შეეხება армалайტის შემთხვევაში გვაქვს ორი არჩევანი, ეს არის ეგრეთ წოდებული იქაც A2 ტიპის გაზბლოკი და მეორე ეს machined უბედურება, რომელიც მართალია პიკატინის სამაგრი აყენია, თუმცა ამაზეც გეტყვით ორ სიტყვას. ა ეს სამაგრი თვითონ არის ნახევრად დაბალプロფილიანი, თუმცა მასზე თავისუფლად დაკიდებული ჰენდგარდი არ ჯდება, შესაბამისად გვიწევს მისი შეცვლა. მეორეს მხრივ, მართალია მას აქვს პიკატინის სამაგრი, თუმცა ისეთი ყველაზე გავრცელებული სამიზნე როგორიც არის პოლიმერის მაგპוליსემბასი, ამაზე დაყენება არის შედარებით პრობლემული, რადგანაც სწორედ გაზბლოკი არის პირველი, რაც ყველაზე მეტად ხურდება ინტენსიური სროლის დროს, ამიტომაც დიდი შანსია, რომ ეს სამიზნე დაგვიზიანოს. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ხოლმე და ხოლმე ფოლადის ფიქსირებული სამიზნეები ამ სამაგრიზე. еха raczej chyba ram oควeba kompletacjach w dwóch wschodowasie cidi guaks magpolis pimagi meore taoba racs ratkoma unda zalen kargia da poladis da aluminis cidebtan shedarabit kargi damateba ერთი მომენტი ისევ რაც ამ შემთხვევაში გვექნება არის ის რომ თუ ჩვენ armalite-ის მოდელს ვიყვილობთ ფიქსირებული A2 გაზბლოკით ან თუნდაც ასეთი ტიპის გაზბლოკით მას უკანასამიზნე არ მოყვება ხოლო aeropress-ის შემთხვევაში მას მოყვება უკანა პოლიმერის magpul-ის embassy а, რომელიც ძალიან კარგი დამატებაა და ფაქტიურად 40 დოლარს ზოგავთ ჩვენ ამაში და სტანდარტულ კომპლექტაციაში იარაღი გვაქვს სრულყოფილი, ანუ მას აქვს როგორც ფენა, ასევე ა უკანა სამი ძე. ორივე ისეთ ყვა, უნდა ითქვას თვითონ ფირმა Armalights-ა და Aeropresssions-ზე და განსაკუთრებით მათ სიტუალ მათ ასე ვთქვათ სტატუსზე დღეს ა მიუხედავად იმისა რომ ארმალაიტიდან მოდის ზოგადად AR15 და თავის დროზე სწორედ ის უშვებდა დღეს ამ კონკრეტულად ახმონდელ ארმალაიტს არანაირი კავშირი არ აქვს იმ ძველ დიდებასთან ასე ვთქვა ის ცდილობს რომ თავის ადგილი შეინარჩუნოს უშვებს ბიუჯეტურ მოდელებს უშვებს ასევე შედარებით დაბოჭილ მოდელებსაც თუმცა ამ თავარი პრობლემა რასაც მე ვიტყოდი რაც ამ ფირმას აქვს არის ის რომ ისინი არ არიან ისეთი განვითარებადი და მათ არ უყავიათ ისეთი ტოპ ათეულში ადგილი შესაბამისად სწორედ ის ხარისხის კონტროლის ხარვეზები გვხვდება მათთან რაც დასავლეთი რა თქმა უნდა ამერიკა არის პირველ რიგში er15-ის ყველაზე დიდი მომხმარებლები და ფაქტურად ეს კულტი მათგან მოდის ჩვენთანაც შესაბამისად იქ armlady-ც არ უჭירავს ისეთი ადგილი სადაც სხვა ბევრ ფირმას შეხვდებით ეხა რაც შეიძლება aero precision's ფაქტურად ამ ფირმა მოახერხა დაიპყრო ბიუჯეტური სეგმენტი. დღეს აეროპრესიჟენი ითולה ერთ-ერთ ბიუჯეტურებში, ერთ-ერთ პრესტიჟულ ფირმათ და გარდა ამისა, ყველაზე ყველაზე კარგი რასაც ამ პაკეტში ვიღებთ, არის ის, რომ ისინი უტარებენ გარდა ამისა, რომ იყინებიან ხარისხენ ნაწილებს, უტარებენ მას ტესტირებას, ამ სპეციფიკაციას ცას წერენ თავიანთ ოფიციალურ საიტზე, რითიც ისინი პასუხისგებლები არიან, რა თქმა უნდა თავიანთ მომხმარებელთან. კიდე არი-კიდე, როცა ობიექტურად ჩაყვე ამ დეტალებს, Aeropress-ს უფრო მეტი შემოთავაზება აქვს და უფრო მეტი გარანტია აქვს, ვიდრე ArmaLite. თუ მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, მოიწონეთ და გააზიარეთ, მინდა იცოდეთ, რომ თქვენი მწირედი მყარდაჭერაც კი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პროექტისთვის და მომავალ შეხდრამდე.